Ყოფილი სკოლაპანსიონის შენობაში დევნილებში იჭრდნენ სკოლის ტერიტორიაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების ცენტრი იყო განთავსებული. ამ დროისთვის ცენტრში შეწყვეტილია სასწავლო პროცესი, დაზიანებულია ინვენტარი და დაკარგულია ბავშვების კუთვნილი ნივთები. დევნილებმა ასევე დაიკავეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დღის ცენტრის ტერიტორიაზე. არასამთავრობო ორგანიზაციების, საზოგადოებას და სამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ, რომ რეაგირება მოახდინონ მომხდარ ფაქტზე და ბავშვებს დაუბრუნონ კუთვნილი შენობა. არ ვიცი, ვინ არიან ეს ადამიანები, რა ძალა მართავს მათ. როგორ შეიძლება, რომ ინვალიდი ბავშვი გამოაგდო ქუჩაში და შენ დაიკავო მისი კუთვნილი ტერიტორია, შენობა, რომელშიც წლების განმავლობაში ინვალიდი ბავშვები სწავლობდნენ. დღეს მე უნდა მოვსულიყავით ჩემ კოლეგასთან, გუშინ გავავრცელდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრეს-რელიზი, რომელსაც გადავწყვიტეთ, რომ მოვსულიყავით და მხარი დაგვეჭირა ჩვენი მეგობრისათვის და აღმოჩნდა ესე, რომ ღამის 2 საათზე იგივე ბარბაროსული მეთოდი შეიჭრნენ ჩვენ დღის ცენტრში, რომელიც 10 წელია ემსახურება სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს და მოსწავლეებს. მინდა მივმართო და მოუწოდო ხელისუფლებას, უმცირესობასაც და უმრავლესობასაც, რომ არ დაუშვან ზოგადად ესეთი ფაქტების დაკანონება. ისევ რაც გამოიწვევს ქაოსს და მინდა ვთქვა, რომ აი ამ ფაქტების აღსაკვეთად მთელი საზოგადოება ალბათ ამაზე არ იქნება წინააღმდეგი, რომ დავდგეთ ერთად.